თორე ვერ გამოსტაცებენ ვოლსკის ოჯახს ხელიდან ვერავის. იმიტომ რომ მან პირველმა გაბედა და ახსენა სიტყვა სისხლი. ამ ნაკომუნისტარმა მართლა წითელმა. და მე არ მიყვარს ადამიანის პერსონალურად შეურაცხყოფა ნამდვილად და ეს შეურაცხყოფა არ არის, იმიტომ რომ ნაკომუნისტარიც არის და არაფერი დამიბრალებია და სისხლიც მან ახსენა პირველად. საპროტესტო აქციების კონტექსტში და რამე არ შეეშალოს. რაც შეეხება ხო, აი ეს რაც შეეხება შიდა და გარე სიტუაციის ანალიზს, აქვე აუცილებლად არ შემიძლია არ ვთქვა, რომ კიდევ აი 31 გვიახლოვდება, როდესაც უნდა ვიზა.